არქეოლოგიური აღმოჩენა თუშეთში, სოფელ ომალოში, ბრინჯაოს ხანის ნივთები იპოვნეს, რომლებიც ჩვენს წელთაღრიცხვამდე მე-6-მე-4 საუკუნეებით თარიღდება. სამუშაოებს ერთი კვირის განმავლობაში ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის კომპლექსური ექსპედიცია აწარმოებს, დაზვერვით, გათხრებში აქტიურად მონაწილეობდნენ ჩეხი სტუდენტებიც. რკინის საბრძოლო იარაღები, სამკაულების სხვადასხვა სახის სიმბოლოებით და სამეურნეო ნივთები მეცნიერებმა ომალოში დაზვერვითი არქეოლოგიური სამუშაოების დროს აღმოაჩინეს. ჩვენ ჩავატარეთ პირველი საწყისი ექსპედიცია თუშეთში, მულტიდისციპლინური ექსპედიციაში მონაწილეობდნენ სხვადასხვა დარგის სპეციალისტები, იყვნენ დედამიწის შემსწავლელი მეცნიერებათა ინსტიტუტიდან, გეოგრაფები, გეოფიზიკოსები, გეოლოგები, მონაწილეობდნენ არქეოლოგები, ასევე ეკოლოგიის ინსტიტუტიდან ბიოლოგები. მულტიდისციპლინური ექსპედიციის მიზანი თუშეთის მომავალი კვლევითი სამუშაოების დაგეგმა და ამხარის საფუძვლიანი შესწავლა იყო. როგორც სეისმოლოგიის ინსტიტუტში ამბობენ, თუშეთი ამხრივად საინტერესო რეგიონია. თუშეთში უკვე სექტემბრის ბოლოსთვის დავამონტაჟებ სეისმურ სადგურს. ეს სეისმური ქსელისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაციაა, დედამიწის ქერქის აგებულების შესწავლისთვის მნიშვნელოვანია. წვიმი შედეგად ჩამორეცხილ ნიადაგზე 4 სამაროვანი გაიხსნა, სადაც რამდენიმე მნიშვნელოვანი ნივთი აღმოაჩინეს. პროფესორი ნიკა თუშაბრამიშვილი თუშეთიდან გუშინ დაბრუნდა. წვიმი შედეგად ჩამოშალა ქუჩა და ჩვენ გამოგვიძახეს ამის გამო და მივხედეთ, ანუ ჩავატარეთ მონიტორინგი და მივხვდით, რომ ეს არის არქეოლოგიურათაც, სეისმურათაც, თქვათ, ეკოლოგიურათაც ძალიან საინტერესო კუთხე. ილიას უნივერსიტეტში ამჟამად მუშაობენ ვებგვერდზე, რომელზეც ბოლო პერიოდის არქეოლოგიური გათხრების შედეგად აღმოჩენილ ნივთებს დაინტერესებული პირები სამგანზომილებიანი გამოსახულებით ნახავენ. ამას აქვს ძალიან ბევრი პლუსი. ერთი, იმიტომ რომ ხდება აღრიცხვა ციფრულად ამ ნივთების, თავისთავად ეს ერთი პლუსი არის. მეორე კი ამ მასალის სამგანზომილებიანი ვირტუალური მასალის გამოყენება შეიძლება როგორც სამეცნიერო კვლევებში, ასევე სწავლის მეთოდში. არქეოლოგიური სამუშაოები ომალოში ამჟამადაც მიმდინარეობს. აღმოჩენილი ნივთები, რომლებიც ბრინჯაოს ხანით თარიღდება, მეცნიერებს საბაბს აძლევს, რომ უფრო საფუძვლიანად გამოიკვლიონ ეს რეგიონი. გათხრები თუშეთში კიდევ ერთი თვე გაგრძელდება.